მე ვარ თამარ გორგაძე, მიშოს მეგობარი. მე ვარ მიშო დარბაიძე, თამარის მეგობარი. დაწყეთ. როდის დაიწყო ჩვენი მეგობრობა? ჩვენი მეგობრობა დაიწყო 7 წლის წინ, მას როდესაც ჩავაბარეთ უნივერსიტეტში, ჩვენ ვართ კურსელები და აქედან გამომდინარე, პირველივე დღეს დაიწყო ჩვენი მეგობრობა ჯამში. მაგრამ ოფიციალურად გაფორმდა რამდენიმე თვის შემდეგ. თავიდანვე ესე ვთქვათ, კონდა რაღაცა საერთო შეხედულებები, საერთო ღირებულებები, რაღაც საკითხებს უყურებდით, რაღაცა ძალიან ერთნაირად და აქედან გამომდინარე ვიცოდი, რომ ძალიან დიდი ხანი გაგრძელდება ჩვენი მეგობრობა და ეგრევე მეშვიდე წელია. ეს ძალიან კარგად ვარ და შეხედავს არც არასდროს არ ვიკამათი და არც ვიჩხუბია ამ დროის განმავლობაში. შენი აზრით რატომ არ ვიჩხუბია ჩვენ ამ დროის განმავლობაში? არც ვიკამათია პრინციპში რაიმე ისეთ სერიოზულ საკითხებზე და სერიოზულად. ფიქრობ, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, თითქმის ყველა საკითხზე ერთნაირ შეხედულებები გვაქვს, თუმცა არის საკითხები, რა თქმა უნდა, რომელზეც ვერ ვთანხმდებით, მაგრამ არ ვკამათობთ, ვჯელობთ, დიალოგი გვაქვს და მივდივართ რაღაც აზრამდე, რომელზეც ორივე ვთანხმდებით. ჩემი აზრით ეს განაპირობებს იმას, რომ არ ვკამათობთ ხოლმე. ხო, ძალიან კარგი. აი, ბიონსეს მასმენა მაინც ვერ დაგაწყებინე, მაგრამ ნახოთ რა იქნება შემდეგში. ხო, როგორ ფიქრობ, რატომ მეგობრობთ და რა გვაქვს საერთო? პრინციპში გაგრძელება, რასაც შევსაუბრობდი ახლა. კი, ანუ აღნიშნავ იმას, რომ გავართ ერთმანეთს ძალიან აი მიმღებლობით ადამიანების მიმართ, რამაც თავიდანვე განაპირობა ჩვენი ურთიერთობა, რომ როცა დავიწყეთ სხვადასხვა თემებზე მსჯელობა და გავიხსენებ კურიოზად, რომ ხშირად ლიბერასტებსაც გვეძახიან ხოლმე, იმიტომ რომ ანუ ერთნაირი შეხედულებები კი გვაქვს, მაგრამ ამასთანავე არ არსებობს ჩვენთვის ადამიანი, ვფიქრობ, რომელიც შეიძლება იყოს დავუძახოთ, რომ ის განსხვავებულია და ის შეიძლება არ იყოს საზოგადოებისთვის მისაღები. რას ნიშნავს შენთვის ჟურნალისტიკა? ჩემთვის ჟურნალისტიკა ამ ეტაპზე ნიშნავს ყველაზე მნიშვნელოვან რაღაცას, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში. იქიდან გამომდინარე, რომ ხედავ როგორ ჭირდებით ადამიანებს და როგორ ვეხმარებით შემდეგ ჩვენ ამ ადამიანებს, თუნდაც რაღაცა მასალის მომზადებაში, საზოგადოებაში გავრცელებაში ამ ინფორმაციის, ასევე თქვათ იგივე რაღაცა ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარებაში და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ ზოგადად ჟურნალისტიკა არის ესე რომ ვთქვათ, ჩემი ჯერ ვიტყვი მას, რომ ჩემი სამი სასურველი პროფესიიდან, ბავშვობის პროფესიიდან ერთ-ერთი არის სწორედ ჟურნალისტიკა, სულ მინდოდა ამ სფეროში ყოფილიყავი და ესეთი რაღაცა ხდება რა. ანუ შემიძლია მაგალითად მთელი დღის განმავლობაში ძალიან დავიღალო, მე სახლში წავიდე, დავრეფრეშდე და მე დილით ისევ გავიღვიძო, ისევ უარესად დავიღალო და ამ ყოლაფერზე ვიყო თანახმა და ძალიან მომწონდეს მე შემდეგ იმას, რასაც ვაკეთებ. და ხო, ესა ჩემთვის ჟურნალისტიკა ჯერჯერ ამ ცხოვრებაში რაც ხდება ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ყველაზე საჭირო ამ შემთხვევაში არის ის, რასაც ვაკეთებ მე როგორც ჟურნალისტი. ასევე დავამატებდი მაგალითად იმას, რომ რეალურად ჩვენ ჟურნალისტები ზოგადად კონკრეტულ ადამიანებს არ მოწონართ, იმის გამო რომ გვეძახიან ინტრიგნებს, ფიქრობენ რომ ჩვენ საქმე არ არის იმას, რასაც ვაკეთებთ, რატომ ვერევით ვინმე ცხოვრებაში და ასე შემდეგ. და რა არის ეს ცხოვრება, ხო? ანუ ვიღაცას რო პრობლემა აქვს, ვიღაცას რო მაგალითად სოფამდე მისასვლელი გზა არ აქვს და ამას ჩვენ თუ ვაშვებთ, ვფიქრობენ რომ ეს შეიძლება იყოს რაღაცა ჩვენი პირადი ინტერესები. რეალურად პირადი ინტერესები აქ არ დადგას, დგას მხოლოდ ის, რომ მუშაობთ საზოგადოებისთვის. არის ხოლმე რაღაცა ესეთი, არაერთი მუქარი ყოფილა ჩემს მისამართით, არაერთი რაღაცა ესეთი უშვერი სიტყვები და ასე შემდეგ, თუმცა ვისწავლე, რომ ამათ ესე რა ვთქვათ, ან გავატარო, არ მიაქცევა. ყურადღება არ მიაქცევა, კი. ხო, აი მეც მახსოვს, რომ თავიდან სანამ ჟურნალისტად დაიწყებდი მუშაობას, თითქმის ყოველდღე ეძებდი ახალ ვაკანსიებს, იმიტომ რომ არ გიყვარს ეს რაღაცა რუტინული ცხოვრება და როცა ჟურნალისტად დაიწყე მუშაობა, ძალიან გახარებული ვიყავი და მის მერე არც ერთი ვაკანსია აღარ მოგიწევნია და სხვათა შორის ვამჩნევთ, რომ მოგწონს ჟურნალისტიკა. იახდი. რატომ გახდი მასწავლებელი და რას ნიშნავს შენთვის ეს პროფესია?
საინტერესო კითხვა. მასწავლებელობა ჩემთვის არის თითქმის ყველაფერი, ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს პროფესია. შეიძლება ახლა თანამედროვეობაში ცოტა მოძველებული ახალგაზრდებისთვის მასწავლებლობა, თუმცა ეს თან ხალხს გონია რომ რუტინული სამუშაო აღარ შემიხვალ გაკვეთილს ჩაატარებ წამხვალ. არა, ესე არ არის. ყოველ დღე ბავშვებთან ურთიერთობა, თითქმის ყოველ დღე ახალ რაღაცას ვსწავლობ და ჩემთვის სიახლეებია, ახლის ძებნა და ძალიან საინტერესო. ამასთანავე და თან გრძნობ უდიდეს პასუხისმგებლობას, რომ მომავალ თაობასთან მაქვს ურთიერთობა და მინდა აღვზარდო სწორი შეხედულებების თაობა, რომელიცაც ჩვენ დროს არ ზრდიდნენ, მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ შეიძლება მე ასე ვიყავი და მინდა რომ ყველა ჩემი მოსწავლე იყოს ტოლერანტი და მიმღებელი. ხოთან ხდება ხოლმე ესეთი შენ ნიუსები ხდება ხოლმე, როგორ ატარებ სხვადასხვა აქტივობებს სხვადასხვა ლოკაციებზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად. რა არის შენთვის თავისუფლება? თავისუფლება. ნახე როგორ არის, აი მაგალითად კითხავ შენ და ზოგადად ახლა ჩვენს მოყოლებასაც კითხავ. რა არის თავისუფლება შენთვის და აი რასაც გაიერებ გონებაში. ანუ ეგ არის თავისუფლება რა, სხვა არაფერი, ანუ ვართ ისე, როგორც გვინდა ვიყოთ, ვართ ისე, სადაც ვართ კომფორტულად და ეს ყველაფერი არის ჩვენთვის თავისუფლება. და სწორედ ალბათ მაგიტომაც ვიბრძვით ხო, ყველა ამდენი ხანი მუხრჩა უფრად ვშრომობთ იმისთვის, რომ სწორედ თავისუფლებას მივაღწიოთ, ვიყოთ ნამდვილად თავისუფალი ქვეყანა, სახელმწიფო და შესაბამისად ვიყოთ ძალიან კომფორტულად ჩვენს ქვეყანაში. და სწორედ ეს არის ჩემთვის თავისუფლება, რასაც ვწუწებ გონებაში გაიერებ ამ სიტყვის თქმის შემდეგ. თავისუფალ ადამიანებს ხშირად ხედავ, აი ჯენზი თაობაში არის ძალიან ბევრი თავისუფალი ადამიანია და ძალიან გრძნობელობა აქვს, ზოგადად თუ ვინმე ამ თავისუფლებას უზღუდავს, აქვს გრძნობელობა და ნუ დავინახეთ კიდე შედეგი რა მოხდა ეგრეთ წოდებული რუსული კანონის აქციებზე, რა ხდებოდა ზოგადად, რამდენად იყო ჩართულობა ამ ჯენზი თაობის და მათ ძალიან უჭირთ ესე რომ ვთქვათ შეეგუონ აზრს, რომ ვიღაცა მათს უზღუდავს. და ისე არ არის ბევრი თავისუფალი ადამიანი ჩვენს გარშემო, მითუმეტეს რეგიონში, ახალციხეში ხედავთ, რომ რაღაცა აკავებთ მათ. რა არის შენთვის თანასწორობა და რა იწვევს თუ თანასწორობას? თანასწორობა ცოტა ისეთი ცნება, ალბათ რთული იქნება ზუსტი განმარტება, მაგრამ ჩემთვის თანასწორობა არის, როცა ყველა ადამიანი მართლა თანასწორია. ჩვენ ვიცით უმცირესობები როგორ რთულ სიტუაციაში არიან ჩვენ ქვეყანაში და ზოგადად თანასწორობის მხრივ მოვიკოჭლებთ. უთანასწორობას ჩემი აზრით იწვევს აი გაუგებრობა, სტერეოტიპები, რაც ძალიან ბევრი გვაქვს. არ აქვს ეს მნიშვნელობა, არ აქვს გენდერთან დაკავშირებით იქნება თუ სხვა რამე ნებისმიერი, ძალიან ბევრი სტერეოტიპი გვაქვს და სტერეოტიპებზე შექმნილი გამონათქვამები და ეს ხალხს დალექილი აქვს. თუმცა მე მიხარია, რომ თან ვინაიდან შეხება მაქვს ყოველ დღე ახალგაზრდებთან, ვამჩნევ, რომ ნელ-ნელა ეს ნალექი ირეცხება და რაღაცა მივდივართ სწორი გზისკენ. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩვენს რეგიონსა და ზოგადად ქვეყანაში? ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩემთვის ამ ეტაპზე არის ეგრეთ წოდებული რუსული კანონი, რომელიც მიიღო ხელისუფლებამ და რომელიც არის საკმაოდ დიდი გამოწვევა მთელი საქართველოსთვის და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დაისახება რეგიონებზეც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცის დათმობა მოგვიწევს ამ კანონის გამო და ჩვენ ხედავთ უკვე ხელშესახებ შედეგებს მათ შორის. ასევე ძალიან მაწუხებს და გამოწვევთ იმას, რომ ქვეყანა გადაუხია ევროკავშირის გზას და ხედავთ საკმაოდ მწვავე განცხადებებს ჩვენი პარტნიორი, დასავლელი პარტნიორებისგან და ლიდერებისგან, თუ როგორ აფასებენ ისინი ზოგადად ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას. გამოწვევა, რომ უფრო რომ
და მოვიდეთ ახალ რეგიონებამდე, არის მაგალითად ის, რომ ჩვენ არ შეგვიძლია რაღაცა პროგრამებით ვისარგებლოთ, რაღაცა თუნდაც ელემენტარულად ვთქვათ, რაღაც გავერთოთ თუნდაც სამცხე ჯავახეთში და ამის გამო გვიწევს ჩვენ ჩასვლა თბილისში, დედაქალაქში. თუმცა იქ ჩასვლა ერთია, მაგრამ იმდენად დაზიანებულია ეს საგზაო ინფრასტრუქტურა, რომ ფაქტობრივად მთელი დღეს ზოგჯერ გვიწევს, რომ გზაში ვიყო და რა თქმა უნდა ეს არის რა თქმა უნდა გამოწვევა. გამოწვევა არის ასევე წყალი, ის რომ მაგალითად გაზი არ აქვს ჯერ კიდევ 21 საუკუნეში, ძალიან ბევრ სოფერს, მათ შორის ახალციხეში, მათ შორის თქვენც არ გაქვთ, გორგაძეც არ არის მაგალითად გაზი. ის რომ მაგალითად სასმელი დასარწყავი წყალი არის ყოველთვის პრობლემა და ყოველთვის გამოწვევა. და ბევრია. რავი, მეტი, რავი, კიდე რა არის. თუმცა ესპანეთშიც არ აქვს. ესპანეთშიც არ აქვს წყალი. შეგვიძლია მაგით ამიშვიდოთ თავი და რომ მარტო ჩვენ არ ვართ უცხო. როგორ ქვეყანაში ისროდი ცხოვრებას? ცოტა შაბლონურ სიტყვებს გამოვიყენებ, იმიტომ რომ პრინციპში ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანისთვის ეს არის ის, რაც უნდა ქვეყნისთვის. მინდა თავისუფალ, დამოუკიდებელ და გაერთიანებულ ქვეყანაში ვცხოვრობდე და ვფიქრობ, რომ ამისთვის იბრძვიან უკვე ახალგაზრდები და ქვეყნის ცირედ ნაწილსაც კი აღარ დაუთმობენ არავის, იბრძოლებენ ამისთვის, რაც მაბედნიერებს და ასევე ნაიდან ფილოლოგი ვარ, მოვიშველიე ფილიას სიტყვებს, რომ აი, ადრე ხალხს უფრო თბილი ურთიერთობები ჰქონდა და სანამ უბნიდან მეორე უბანში გადავიდოდი, საათები მჭირდებოდა, იმიტომ რომ ყველა გესამება, ყველა გიღიმის და მინდა რომ ესეთ ქვეყანაში ცხოვრობდე ზუსტად, იმიტომ რომ ცოტა გაციუდა ურთიერთობები, ვფიქრობ. და ხალხიც დასტრესილია ამდენი ცუდი ამბებით და ნიუსებით. ამიტომ მინდა რომ ქუჩაში რო გავივლით, ყველა იღიმონდეს და ყველა ბედნიერი იყოს. გეთანხმები, რა თქმა უნდა, მეც დავამატებ, როგორ ქვეყანაში მინდა ვიცხოვრო, ხო? პრინციპში, რაც თქვი, ყველაფერი ძალიან სწორია და ვფიქრობ, რომ ესეთი არ ქვია. არც თუ ისე რთულია ეგ ყველაფერი, რომ რეალობად გადაიქცეს, ხო? იმიტომ რომ ძალიან ელემენტარულ რაღაცებზე საუბრობთ, ხო? ელემენტარული რაღაცები, რაც ზოგადად ხდება და ეს ჩვეულებრივ არის და უნდა მოხდეს, გვიხარია, როდესაც ეს ხდება, იმიტომ რომ რაღაცა არ ვართ შეჩვეული ამას. მინდა ვიცხოვრო როგორ საქართველოში. აი, მაგალითად ესე საქართველოში, რომ არ იყოს, ესე რომ ვთქვათ, რეგიონის მოსახლეობა იძულებული არ იყოს წავიდეს სხვაგან სამუშაოდ, სასწავლებლად და ასე შემდეგ და რესურსი იყოს საკმარისი ყველა მუნიციპალიტეტში და ყველა რეგიონში, რომ თავის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ადამიანი დაასაქმოს, ასწავლოს და შეუქმნას გარემო, რომ რაღაცა არ დაჭირდეს, ესე რომ ვთქვათ, საკმაოდ ბევრი მანძილის გავლა, რომ რაღაცა კონკრეტულ რესურსი მიიღოს. ასევე მაგალითად ვისურვებდი, რომ აი ეს ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც მიდის ქვეყნიდან და საკმაოდ ბევრია და კიდევ უფრო ბევრი ბევრს აქვს გადაწყვეტილი, რომ წავიდეს და ძალიან ბევრი ადამიანი გამოგვაკლდა და წავიდეს, მათ შორის სამუდამო ემიგრაციაში, ძალიან მინდა, რომ არ მოხდეს ესე. და ისინი რის გამოც უქმნიან, აქაც იყოს შესაძლებელი. და ჩემი აზრით, ამ ყველაფრის, შერაც თქვი და მეც რა ვთქვი, ამის ესე ვთქვათ, რეალობაში მოყვანა მოხდება მხოლოდ და მხოლოდ იმით, თუ გახვდებით ჩვენ ევროკავშირის წევრები.